მოგესალმებით რადიო პალიტისა და პალიტატივის ეთერში ყველაზე საქმიანი გადაცემა თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს. მე ვარ გიორგი კალდაძე. დღეს საქმე წარმოგიდგენთ თბილისის საინვესტო საერთაშორისო ინვესტორები მოიწვიეს. საქართველოს ავიაბაზარზე კიდევ ერთი ავიაკომპანია შემოვიდა და გადაცემის პირველ ნაწილში ჩემი კოლეგა ემა თუხიაშვილი ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლეებს BPN-ის სტუდიიდან გაგვაცნობს. ემა მოგესალმები, რა სიახლეებია დღეს ბიზნესის კუთხით საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ, რომელიც BPN-ის სააგენტოს ინტერესის არეალში მოხდა. მოგესალმები გიორგი, უპირველეს ყოფილისა BPN-ის ინტერესის სფეროში დღეს მოხდა ის რეიტინგი, რომელიც მსოფლიო ბანკმა ბიზნესის კეთების სიმარტივით გამოაქვეყნა. როგორც აღმოჩნდა, 189 ქვეყანას შორის საქართველო მე-15 პოზიციაზეა, ხოლო რეგიონში წამყვანი პოზიცია უჭირავს ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. რეიტინგში აღნიშნულია, რომ 2005 წლის შემდეგ საქართველომ რეგიონში ყველაზე მეტი 36 რეფორმა განახორციელა, რაც რუანდას შემდეგ მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე დიდი მაჩვენებელია. საქართველოს მოყვება 34 რეფორმით ყოფილი იუგოსლავიის რესპუბლიკა მაკედონია. კვლევის მიხედვით ბიზნესის წარმოების კუთხით მსოფლიოში პირველ ადგილზე სინგაპური გავიდა. ალბათ არ არის გასაკვირი, საუკეთესო ათეულში ბიზნესისთვის ყველაზე ხელსაყრელი მარეგულირებელი გარემოს არსებობის მხრივ კი შემდეგი ქვეყნები შევიდნენ: ახალი ზელანდია, ჰონგ-კონგის სპეციალური ადმინისტრაციული რეგიონი, დანია, კორეის რესპუბლიკა, ნორვეგია, ამერიკის შეერთებული შტატები, გაერთიანებული სამეფო, ფინეთი და ავსტრალია. როგორ კომენტარები კეთდება ამ საკითხთან დაკავშირებით? როგორც ეკონომიკის მინისტრმა აღნიშნა, საქართველოს პოზიცია გასულ წელთან შედარებით იგივე რეიტინგში არ მნიშვნელოვნად არ შემცირებულა, არ შეცვლილა. საქართველო გასულ წელს ამავე რეიტინგში მე-14 პოზიციაზე იყო. ამან თავის მხრივ გამოიწვია ეკონომიკის თემაზე მომუშავე ჟურნალისტებსა და ექსპერტებს შორის კითხვის ნიშნები გააჩინა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ოფიციალურ საიტებზე ეს მონაცემები დებს, რომ doing business-ის ბიზნესის სიმარტივის კეთების თვალსაზრისით ჩარჩენჩვე რეიტინგებში მერვე პოზიცია გვეკავა და ბუნებრივია ამან გააჩინა შეკითხვები, თუმცა როგორც განმარტავენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, შეიცვალა მეთოდოლოგია გადაანგარიშების ამ რეიტინგების და შესაბამისად ჩარჩანდელი მერვე ადგილი მე-14 პოზიციას გაუტოლდა. ფიქრობ, ეს თემა კიდევ იქნება განსჯის საგანი და ჩვენ შევეცდებით უფრო დეტალურად შევადაროთ, რამდენად გაუარეს და ან გაუჯობეს და საქართველოს პოზიციები ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. ჩვენ ვულაპარაკებთ სწორედ ბიზნესზე საქართველოში, საინვესტიციო კლიმატზე. მოწოდა მოგვიანებით. კი ბატონო, ინტერესით მოგისმენთ. მე კი განვაგრძობ ჩემს ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ამბების გაცნობას ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის. თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალის სამშენებლო სამუშაოები კი აქტიურ ფაზაშია შესული. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და მსმენელმა და მაყურებელმა, რომელიც ხშირად გვადევნებს თვალყურს, იცის, რომ სამუშაოები მიმდინარე წლის აპრილში დაიწყო და 17 თვეში იგეგმება ამ სამუშაოების შესრულება. ვიცით, რომ მნიშვნელოვნად შეამცირებს ასე ვთქვათ დროს, რომელიც თბილისიდან რუსთავამდე საფარად გვჭირდებოდა. ასევე ბევრად უფრო უსაფრთხოს გახდის თბილისიდან რუსთავამდე და პირიქით მგზავრობას. თუმცა აღსანიშნავია, რომ ავტომაგისტრალის საორიენტაციო სიგრძე დაახლოებით 17 კილომეტრია და სირთულიდან გამომდინარე ის სამ ეტაპად არის დაყოფილი. მე არ შევჩერდები დეტალებზე, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აქტიურ ფაზაშია სამუშაოები შესული და გეგმის თანახმად შესაბამისად უნდა დასრულდეს. ძალიან და ჩვენ შევძლებთ ძალიან კომფორტულად მგზავრობას თბილისიდან რუსთავის მიმართულებით. და ბოლო ინფორმაცია ბიზნეს პრეს ნიუსიდან: საქართველოს ავიაბაზარზე ეგვიპტური ავიაკომპანია Air Cairo იწყებს ოპერირებას. 2 ნოემბრიდან შეასრულებს ის პირდაპირ რეისებს თბილისი შარმ ელ-შეიხის მიმართულებით. თავდაპირველად კვირაში 2ჯერ იფრენს, ხოლო 9 იანვრიდან უკვე 3ჯერ კვირაში 3ჯერ შეასრულებს რეისებს. ბუნებრივია, ვარაუდობენ, რომ ეს კიდევ უფრო გაზრდის მიმოსვლას საქართველოს და ეგვიპტეს შორის და საკმაოდ კომფორტული იქნება. კონკურენციას ალბათ ეგვიპტეს, თურქეთს, იგივე დუბაის შორის, რადგან გაჩნდება სერიოზული ალტერნატივა და ალბათ გაიაფთება კიდევაც ეს. აქვე მინდა ვთქვა, რომ სხვათა შორის Air Cairo დასახელდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი და
დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანია, ასე რომ სერიოზული კონკურენტი გაუჩნდა, ვფიქრობ, იმ ავიაკომპანიებს, რომლებიც ოპერირებენ საქართველოში. აი ჩვენ ყოველთვის ამბობთ ხოლმე, რომ აი მედემა მოგზაურებთ ამ დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანიებს. და ვერასოდეს ვერ ვასრულებთ ამ დაპირებით. ხო და ხო დაემატა აი ამ სურვილებს ასევე ეგვიპტეში მოგზაურობაც. დიდი მადლობა. ესა იყო ემა ტუხიაშვილი, ბიზნეს პრეს ნიუსის ახალი ამბები გავგაცნობთ და მთავარი თემა თბილისში მა თავი მოუყარა საერთაშორისო ინვესტორებს ამ წუთებში სასტუმრო რედისონში მიმდინარეობს საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმი საქართველოს რეგიონული ცენტრი და აზიის დამაკავშირებელი ევროპასთან, ეს არის დასახელება ამ ფორუმის, საქართველოს მთავრობასთან ერთად ფორუმის თანაორგანიზატორია აზიის განვითარების ბანკი. ფორუმის მიზანი კი მოწვეულ სტუმრებს საერთაშორისო ინვესტორებს გააცნოს საქართველოს საინვესტიციო პოტენციალს. სულ ფორუმს 100-ზე მეტი სტუმარი ხავს აზიისა და ევროპის საქმიანი წრეებიდან. ჩვენ გვექნება როგორც პირდაპირი ჩართვები ფორუმიდან, ასევე წარმოგიდგენ ჩვენს სტუმარს ჯემალ ინაიშვილს, აზია წყნარი ოკეანის აუზის სავაჭრო სამრეწველო პალატების კონფედერაციის პრეზიდენტს. მოგესალმებით ბატონ ჯემო, დიდი მადლობა რომ გამონახეთ, რომ რა თქმა უნდა თქვენ მონაწილეობთ ფორუმში, მაგრამ ასევე გამონახეთ, რომ მოხვედით ჩვენთან და რა თქმა უნდა ველოდები რომ თქვენს დარეკავდეთ თქვენ მოსაზრებას დაგვიფიქსირებთ 2017-339-319-ზე ეს ჩვენი ტელეფონის ნომრები ან დატოვეთ თქვენი შეკითხვები პალიტატივის ვებგვერდზე 3w.palitativi.g. თუმცა სანამ პირველი კითხვით გადავიდოდე ბატონ ჯემალთან, მოუსმინოთ ქეთევან ბოჭორიშვილს, რომელიც არის ახლა ფორუმზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, ჩაგორთება ახლა პირდაპირი ეთერის მეშვეობით. ახლა ჩემი პროდიუსერი ვაცნობს რომ შესაძლებელია უკვე ალბათონ ქეთევანთან დაკავშირება. მოგესალმები, დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით. ვიცი როგორი გრაფიკია დღეს სასტუმრო რედისონში. იქნებ გვითხრათ საინვესტიციო ფორუმის, ამ კონკრეტული საინვესტიციო ფორუმის მნიშვნელობაზე და ასევე ის შედეგები რომელსაც თქვენ ელოდებით ამ ღონისძიებიდან. გისმენთ ალბათონ ქეთე. ალო, დიახ, გამარჯობა, თუ გაცავთ კითხვა ვერ გავიგე, თუ შეიძლება. მეკითხეთ შედეგების შესახებ, რომელსაც ელოდებით და თუ შეიძლება გითხარით თვითონ ფორუმის მნიშვნელობაზეც ასევე. კი ბატონო, მივესალმები ჩვენ რადიო მსმენელს. თავდაპირველად მინდა აღნიშნო, რომ დღევანდელი საინვესტიციო ფორუმი არის საკმაოდ მასშტაბური, შედგება 4 პანელისგან და თვითონ პატრიციულ პანელზე მსოფლიოს წამყვანი ლიდერები, როგორც ბიზნესში, ასევე საერთაშორისო ექსპერტები განიხილავენ საქართველოს სხვადასხვა ჭრილში. თუ რატო არის საქართველო განსხვავებული, რატო აქვს საქართველო კონკურენტუნარიანი გარემოებები აქვს ჩვენს ქვეყანას, ამავდროულად მიმდინარეობს ესე რომ ვთქვათ წამყვანი სექტორების განხილვა, მათ შორის ენერგეტიკა, მათ შორის წარმოება და ტრანსპორტი და ლოგისტიკა და მათ შორის სასტუმროები და საცალო ვაჭრობა. აღსანიშნავია კიდევ ერთ მომენტი აღნიშნო, რომ აქ საუბრობს დიდი გამოცდილების მქონე კომპანიები და ექსპერტები და ქვეყანას განიხილავენ როგორც საქართველოს, არამედ რეგიონალურ ჭრილში და რომ აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ გადაიქცეს, რაც თქვია, ჰაბად და რეგიონალურ ცენტრად, სადაც ბიზნესის წარმოებით დაფარავენ არამედ ჩვენს ქვეყანას, არამედ მეზობელ ქვეყნებსაც. რაც შეეხება შედეგებს, მინდა აღნიშნო თავდაპირველად, რომ ეს გახლავთ ADB-ს და აზიის განვითარების ბანკის თანამონაწილეობით გაკეთებული ღონისძიება და კონკრეტული მიზანი არის, რომ ჩვენ აზიელ ინვესტორებს შევთავაზოთ საქართველოს როგორც პლატფორმა ევროპაში შესასვლელად. მოგეხსენებათ, რომ მოვაწერეთ ხელშეკრულების ხელშეკრულებას ევროპასთან, უდაუკვე სექტემბრიდან ამოქმედა ღრმა და ყოვლისმომსწრელი სავაჭრო რეჟიმები, სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი როგორც მამოძრავებელი, რითაც შეგვიძლია ასევე დავაინტერესოთ ჩვენი პოტენციური ინვესტორები, რომ განიხილონ საქართველოს საინვესტიციოდ და შემდგომ სხვა ბაზრებზე ექსპორტის გასვლის მიზნითაც. აღსანიშნავია, რომ ამავე კონფერენციის ფარგლებში ჩვენ აქტიურად თანამშრომლობდით იაპონიის განვითარების ორგანიზაციასთან, მათი მეშვეობით მოხდა ქართველი კომპანიების მიერ პროექტების წარდგენა იაპონიაში და კონკრეტულად ჩვენ ყავს დაახლოებით 15-მდე იაპონური კომპანია, რომელსაც კონკრეტულ მიზანი აქვს, რომ შეხვდეს იმ ქართულ კომპანიებს, რომლებზე და ინტერესით უკვე გამოჩნდა და უკვე ორმხრივ შეხვედრებზე შემდგომი ეტაპის გადავა მოლაპარაკების. ასევე აღნიშნავ, რომ ხვალ დაგეგმილი არის ორმხრივი შეხვედრები ქართულ კომპანიებსა და
ჩვენ სტუმარ კომპანიებს შორის და იმეც ვიტყოდით რომ ამ ორმხრივი შეხვედრებითაც მოხდება უფრო მეტი კომუნიკაცია კომპანიებს შორის და უფრო მეტი შემდგომ პერსპექტიული პროექტის განხორციელება. Rad ყველაზე მნიშვნელოვანია ზოგადად ფორუმისაგან რაც ნაბოლობეთ ეს არის ცნობადობის ამაღლება, ეს არის კიდევ ერთხელ ხაზგასმა იმ ჩვენი მიდგომების რომელიც არის მნიშვნელოვანი რომ ვარ ღია, ვარ ბიზნესისათვის კეთების კუთხით, სიმარჯვის კუთხით ერთ-ერთი ლიდერ ქვეყნებს შორის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მივეცალმებით უცხოურ ინვესტიციებს და ახალ პერსპექტივებს და ახალ პროექტებს ჩვენს ქვეყანაში. Დიდი მადლობა ქალბატონ ქეთის, ხო, ქეთი ბოჭორიშვილი, ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, რომელიც გვიყვებოდა თვითონ ფორუმის მნიშვნელობაზე და პირველი კითხვით გადავალ ჩვენს სტუმართან ჯემალ ინაიშვილთან. ბატონ ჯემალ, პრინციპში ჩვენმა ჩვენი სატელეფონო ჩართვიდანაც გაირკვა, რომ გარკვეული აქცენტი ფორუმის ორგანიზატორებს, რომელიც შორისაც რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორია საქართველოს მთავრობა და მას შემოვლის სამინისტროები აქვს სწორედ აზიურ ბიზნესზე. თქვენ წარმოადგენთ აზია წყნარი ოკეანის აუზის საოჭო სამჯელო პალატების კონფედერაციას. აი ამ თვალსაზრისით შევხედოთ, რა პერსპექტივები გაგვეჩნია ჩვენ საქართველოს, როგორც რა შეიძლება შევთავაზოთ აზიის ქვეყნებს, თუნდაც ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ არამარტო ხიდი, არამედ ვთქვათ ევროპასთანაც გვაქვს უფრო მეტი თქვათ იგივე თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და მივდივართ ევროპასთან დაახლოების მიმართულებით. აი რა შეიძლება ჩვენ რით შეიძლება იყოს ჩვენ ამ თვალსაზრისით საინტერესო აზიური ქვეყნებისთვის? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ თვითონ აი ფორუმის დასახელებაშიც რომ გაიჟღერა სიტყვა აზია, ეს უკვე მნიშვნელოვანია და თვითონ ამ ფორუმის ამოცანაც არის, რომ ჩვენ ვიყოთ დამაკავშირებელი აზიასა და ევროპას შორის. რაც გეოგრაფიულად რისი შესრულებაც ამ ფუნქციის ნამდვილად შეგვიძლია, ვინაიდან ჩვენ ძალიან ხელსაყრელი გეოგრაფიული მდგომარეობა გაგვაჩნია, არამარტო ასე ვთქვათ აზიასა და ევროპას შორის, არამედ სამხრეთსა და ჩრდილოეთ შორის მათ შორის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რით შეგვიძლია ჩვენ დავაინტერესოთ აზიელი ინვესტორები, შეიძლება როგორც ცალკე აღებული ეკონომიკა საქართველოს პატარა იყოს მსხვილი ინვესტიციებისთვის, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენი მდგომარეობიდან ისევ გამომდინარე, რა თქმა უნდა ამას ემატება რეგიონის ყველა ქვეყანა და პლუს ის ხელსაყრელი პირობები, რომელთაც დღეს საქართველოს სარგებლობს ევროპასთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ვაჭრობის რეჟიმი მაგ ამ შემთხვევაში მხედველობაში, რა თქმა უნდა ჩვენ ხვდებით ძალიან მიმზიდველი. ჩვენ ხვდებით მიმზიდველი იმისათვის, რომ აქ გამართოს საწარმოები და ინვესტიციები ზუსტად ამ მიმართულებით განხორციელდეს, რათა შემდეგ ნაწარმოები პროდუქცია როგორც ევროპის ბაზარზე, ან თქვათ ამერიკის ბაზარზე შევიდეს, აგრეთვე თქვათ იგივე ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების ბაზარზე შევიდეს, ვინაიდან ჩვენ ვიტოვებთ იგივე თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმს ზუსტად აი ამ ქვეყნებთან. განსაკუთრებით ბატონო, უბრალოდ მე ძალიან მაინტერესებს რამდენად ვართ ჩვენ მზად, ესე ვთქვათ. ერთის ხრივ ევროპასთან პოლიტიკური მიმართულებით წინ ვართ წასულები და ძალიან კარგია, ეს არის წარმატება ჩვენი საგარეო პოლიტიკის. მაგრამ ნუ რეალობასაც უნდა გავუსწორებთ ხაზე. რა გჭირდება საიმისოთ, რომ უფრო მეტად მოხდეს ინტეგრირება საქართველოსი, თქვათ აი საერთაშორისო სავაჭრო ინფრასტრუქტურულ პროექტებში? თავარი რაც გჭირდება და რაც უკვე მიღწეულია, ეს არის ქვეყნის ეკონომიკური მაჩვენებლები, საკანონმდებლო ბაზა ამისთვის სრულიად საკმარისია და საგადასახადო პირობების თვალსაზრისით ჩვენ ლიდერები ვართ, ანუ მე მახედველობაში ამ შემთხვევაში დაბალი გადასახადები, რაც ხდის მიმზიდველს ინვესტორისთვის ქვეყანაში შემოსვლას და ხელსაყრელი პირობები ზოგადად ინვესტორისთვის. გარდა ამისა საჯირო რა თქმა უნდა გეოგრაფიული მდგომარეობა ქვეყნის. ესეც ჩვენთვის არის ხელსაყრელი, ვინაიდან ჩვენ კარგი ინფრასტრუქტურა გაგვაჩნია სატრანსპორტო, როგორც ნედლეული შემოტანისთვის, ასევე უკვე მზა პროდუქციის გასატანად. და ბოლო ის არის, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ ჩვენი ქვეყნის აი ამ პოტენციალის უფრო მეტი, ასე ვთქვათ, გაზდა ცნობადობის აზიის რეგიონში და იმ ქვეყნებში, სადაც ჩვენ გვინდა, რომ საიდანაც უფრო სწორედ ჩვენ გვინდა, რომ ინვესტიცია შემოვიდეს. ახლა ჩემი დღევანდელი მდგომარეობა, როგორც აი ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რა თქმა უნდა, ხელში უწყობს მე ამ შემთხვევაში ჩემზე მაქვს საუბარი, რომ უფრო გავავრცოთ მეტი, ასე ვთქვათ, მოახდინოთ მეტი
informații mi s-o deba, cuvela is conferenție ikneba tu sakmiani shekhvedra, chemi regionshi da sakmaot bevri mekneba momovali tslidan, shesabamisat me ratkomaunda, ragats natsils chemi shekhvedrebis dautmob zustat იმას რო მოვახდინო მეტი ასე ვთქვათ პოპულარიზაცია ჩვენი ქვეყნის და მოიწვიო უკვე პოტენციური ინვესტორები საქართველოში. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეთეა ვთქვათ განცხადებები, ფორუმები, მეორე არის კონკრეტული პროექტები, ამას კონკრეტულად რომ ერთ-ერთ საინტერესო კონკრეტულ პროექტზე შეიძლება რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ. და ჩვენ ახლა გავდივართ რეკლამაზე, არ გადავთოთ რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით. Da, ce ne-am vrut, pida prietenii, cu noi suntem de ocupat cu acum, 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 Aziat n-ar fi okenis auzi sau ce s-a întâmplat pe alte bis confederații prezidente Gemaline și ulei de ahla, vedem ce înseamnă chiderat, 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 თუმცა ალბათ მოგვიანებით მოხდება დაკავშირება ბატონ ელიასთან, მე კი შემდეგ კითხვით გადმოვალ თქვენთან. ჩვენ ფაქტობრივად აი ამ ან უკვე შეგვიძლია ბატონ ელიას დაუკავშირდეთ. ბატონ ელია, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს პროგრამაში და ერთ-ერთი შეკითხვა ენერგეტიკა ყოველთვის ერთ-ერთი პირველი და აქტიური მოთხოვნადი მიმართულება საერთოდ ჩვენს ინვესტორებისთვის და შესაბამისად ეს ფორუმიც არ არის გამონაკლისი რა კონკრეტული პროექტებზე, კონკრეტულ პროექტებზე გვექნება საუბარი. აქ თამოყრილია აზიური კაპიტალი, ანუ საქართველოს ფაქტობრივად გარკვეული განცხადება გააკეთა ამით, რომ აზიური კაპიტალი მზად არის მიიღოს აზიური კაპიტალი თავის ქვეყანაში და როგორ არის მზად ამ თვალსაზრისით საქართველოს ენერგეტიკა. რა კონკრეტულ პროექტებზე გექნება საუბარი, ცოტა მოგვიანებით. ენერგეტიკის მიმართულებით იქნება პანელი. Ჩვენ ძირითადად აქცენტს ვაკეთებთ ჰიდროენერგეტიკაზე. დიახ. საუბარია 4 დიდ პროექტზე, რომელიც ეწევა რეზერვუარიანი ჰესები. ეს არის საერთო ჯამში 2000 მეგავატამდე სიმძლავრით. ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტები, რომლებიც აუცილებელია მათი განხორციელება იმისთვის, რომ ჩვენ გავხდეთ ენერგოდამოუკიდებლები. და არის კიდევ ცერე საშუალო ჰესები, რომლებიც ასევე ხელს უწყობენ ენერგოდამოუკიდებლობას, ისინი ყოველ დაფასებაში გამომუშავებას მათი ენერგიის საქართველოში, მაგრამ ძირითადად მაინც აქცენტირებულები არიან თურქეთის ვაჭრობაზე. შესაბამისად, ჩვენ ესე იგი დაახლოებით 1500 მეგავატი ამ ჰესების მთლიანი რაოდენობა, ესეც ერთ-ერთი შესაძლებლობაა, რომ მათ ვთქვათ ჩადო თავის ინვესტიციები და საერთო ჯამში ჩვენ მოთავაზობთ სადღაც დაახლოებით 300-350 მეგავატამდე ენერგო გენერაციის ობიექტებს, რომლებშიც რეალურად ეხლა ტექნიკურად და კომერციულად საინტერესო იქნება, რომ ჩაიდოს ინვესტიციები. ბადალელია, რომ ჩამოგვითხოვთ, რომელი მსხვილი ჰესებია, რომელზეც თქვენ გექნებათ საუბარი? Ну, დიდი ჰესები არა, ეს კონკრეტულად შემიძლია თქვა, რომ დიდი ჰესები არის ნამახვანი, ონი, ნეცა და ხუდონი, მაგრამ აქ გულისხმობა, რომ მათ შეუძლიათ ნაწილობრივ მიიღონ მონაწილეობა ამ პროექტებში. ან დაფინანსების კუთხით დაუკავშირდნენ არსებულ ინვესტორებს, რომლებიც ახუცებენ ამ პროექტების და ასევე ნუ აი 1500 მეგავატამდე არის ცერე საშუალო ჰესები, რომლებიც შეტანილი არის ჩვენს სიაში, ენერგეტიკის სამინისტროს სიაში და შესაბამისად მათ შეუძლიათ ამოირჩიონ ამ ჰესებიდან, რომელიც მათ საინტერესო ჰესი და განახორციელონ ინვესტიციები. Ну чем толь та себе худон хесиц, хо, ам талсец ра შეიძლება იყოს сиахле. Я. Та ра შეიძლება ам кутхит сиахле იყოს. თქვენ. Ну, ам ეს კითხვა უკეთოა. А худо хесиц ჩამოთვალეთ იმ ხესებში და რა იქნება сиахле, თქვათ იგივე ჩვენთვის. А худонსთან დაკავშირებით, მიზნებს მონაპარაკება არსებულ ინვესტორთან. А ჩვენ ველოდებით დაახლოებით ჩვენ უკვე დავასრულოთ მათთან საბოლოო მონაპარაკეები და შეთანხმება პროექტი გაგრძელდება შორები რეჟიმში. მე კიდევ ახსენე ესეცი, რომ რა თქმა უნდა საშუალება იმისა, რომ თანადაფინანსება მოხდეს სხვადასხვა ფონდებიდან თუ სხვადასხვა ინვესტორებიდან, ეს დიდი პროექტია და შეთანხმებით არის ამის საშუალება და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორები განიხილავენ ამ შეახეთ სურვილებს.
დიდი მადლობა. ეს იყო ილია ელოშვილი, ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე და ისაუბრა იმ საკითხებზე, რომელზეც რამდენიმე საათში გამახულდება ყურადღება ფორუმის ფორუმზე. არის რამდენიმე შეხვედრა და მათ შორის არის ენერგეტიკის საკითხებთან დაკავშირებით შეხვედრა, რომელშიც ის მიიღებს მონაწილეობას. აზიური კაპიტალი ესთვის ფაქტობრივად ის ხო განაცხადი ხო ეს ფორუმი, აქცენტი ძირითად თავი მოუყარა ჩვენი რეგიონისა და ასევე აზიის რეგიონის წარმომადგენლებს. აი მე მაინტერესებს თქვენი შეფასება, ანუ საქართველოს ეკონომიკის რეალობიდან გამომდინარე, რა შეიძლება, რის შეიძლება საქართველოსთვის საინტერესო იყოს, საქართველო საინტერესო იყოს აზიური მსხვილი აზიური კაპიტალისტის. პირველ რიგში ალბათ ვიტყოდი, რომ ენერგეტიკა, რადგან ახლა ჩვენ ენერგეტიკით დავასრულეთ ბოლო ჩართვა. თქონდა ძალიან მნიშვნელოვანია და ენერგეტიკა აქ არა მარტო ვთქვათ სამშენებლო კუთხით, იმიტომ რომ იგივე სამშენებლო ნაწილი ამ პროექტების შეუძლია ვთქვათ თურქულმა ან რეგიონის სხვა მეზობელი ქვეყნებისას ვთქვათ კომპანიებმა განახორციელოს, მაგრამ თავარი არის მათი მონაწილეობა კაპიტალში, ასე ვთქვათ დაფინანსების თვალსაზრისით. ვინაიდან აზიაში ძალიან ბევრი საშუალება არსებობს და თავისუფალი კაპიტალი იმისა, რომ ეს იქნას მოზიდული ზუსტად აი ამ სექტორისთვის, რომელიც ძალიან ბევრ დაბანდებას მოითხოვს, თქვათ თუ შევადარებთ სხვა ეკონომიკის სხვა დარგებს. პირველ რიგში ეგ არის. გარდა ამისა, ისევ წარმოების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის აზიური ინვესტიციები ჩვენს ეკონომიკაში. აქ შეიძლება იყოს ნებისმიერი წარმოება, რომელიც უკავშირდება იგივე მეტალურგიას ან თქვათ გადამუშავებულ მრეწველობას, მსუბუქ მრეწველობას, სოფლის მეურნეობას და ასე შემდეგ. ეს არის ალბათ ორი ძირითადი, თუმცა აქვე უნდა ითქვას ალბათ ტურიზმი და ის უზარმაზარი პოტენციალი, რომელიც საქართველოს გააჩნია ამ მიმართულებით. მე არც ისე დიდი ხნისი მალაზიაში მქონდა თქვა საუბარი ერთ ძალიან დიდ კომპანიასთან, მალაზიურთან, რომელიც არის აი ამ დარგით დაკავებული, დაწყებული ავსტრალიიდან დამთავრებული დიდი ბრიტანეთით. მათ აქვთ ქსელი თავის სასტუმროებს. შესაბამისად ჩვენ მოიწვიეთ ისინი საქართველოში და ველოდებით მათ ვერ შეძლიან ახლა ფორუმის პარლამენტში ჩამოსვლა, მაგრამ აუცილებლად ჩამოვლენ და ნახავენ, შეისწავლიან ჩვენს პოტენციალს. ამიტომ აქ მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ ხაზზე გავუსმა, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს შეიძლება კონკრეტულად ერთი ცალკე აღებული ქვეყანა პატარა იყოს დიდი ინვესტიციისთვის, მაგრამ ის პროექტები ენერგეტიკული და პლუს ჩვენი რეგიონალური მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ხდის ხელსაყრელს ჩვენს ეკონომიკას ინვესტიციებისთვის. აი ქეთი ფაჯოშ რომაც ახსენა ჰაბი თავის ჩართვაში, აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს ჰაბობა აქ საქართველოს? Ну, ჰაბი, ეხლა ჩვენ ბევრს საუბრობდით სინგაპურზე. სინგაპურმა თავის წარმატებას და შემდეგ უკვე ამის კოპირება მოახდინა დუბაიმა. ზუსტად იმის გამოყენებით, თავისი გეოგრაფიული მდგომარეობის გამოყენებით მოახერხა, მაგრამ შექმნა შესაბამისი პირობები. ანუ შეიქმნა ინფრასტრუქტურა. პირველი იყო სინგაპური, როგორც წარმატებული პროექტი და მათ შემდეგ მოიზიდეს უკვე ფინანსური სახსრები და ფინანსური ინსტიტუტები შევიდა ზუსტად და დაფუძნდა სინგაპურში. ზუსტად იგივე მოხდა დაგვიანებით ალბათ 30 წლის უკვე დუბაიში და დღეს დუბაის დამკვიდრდა როგორც სატრანსპორტო, ლოგისტიკური და ფინანსური ცენტრი რეგიონის. ჩვენ შეიძლება ზუსტად იმ მასშტაბებით ამის კოპირებას ვერ მოახდენთ, იმიტომ რომ ბევრი სხვა ფაქტორი არის ამისთვის საჭირო, თქვა თუ სინგაპურს ავიღებთ ან დუბაის, ისინი იმყოფებიან პრაქტიკულად გეოგრაფიულად ცენტრში ძალიან დიდი რეგიონისა, სადაც არის ძალიან მსხვილი ქვეყნები თავისი მოსახლეობით და დიდი ეკონომიკები. აქედან გამომდინარე ჩვენ შედარებით უფრო პატარა ყველა მოცულობაში შეიძლება პატარა, მაგრამ იგივე ფუნქციის მატარებელი შეგვიძლია რომ გავხდეთ და ხაბი ზუსტად ამას გულისხმობს. აქ არა მარტო საწყობებზეა საუბარი, არამედ იმ სერვისებზე, რომელიც ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ, რომელიც მოიცავს მერე მთლიანად რეგიონს. ეს შეიძლება იყოს რეგიონალური ოფისები, რომელიც უკვე და ამ ოფისების მეშვეობით შეძლებენ ისინი მართონ თქვათ მეზობელ ქვეყნებში თავისი აქტიურობა და ბიზნესი. მე არ ვაპარავ მხოლოდ საქართველოზე თქვათ და აზერბაიჯანის და სასომხეთზე. აქ შეიძლება პერსპექტივაში რუსეთს განიხილოს კაცმა, თურქმენეთი, უზბეკეთი, ყაზახეთი და ასე შემდეგ. ანუ ეს უნდა იყოს რეგიონალური ცენტრი, არა მარტო საქონლის და ტვირთების ადგილების გადასაადგილებლად და არა მარტო წარმოების
გასამართად, არამედ ფინანსური მომსახურების თვალსაზრისითაც. Ну, ძალიან საინტერესოა ეს საკითხი, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ მაგალითად ცალკეული მმართველობები ჩამოთვალეთ და ახსენეთ სოფლის მეურნეობას, ხო? Და აი ბოლო პერიოდში რაღაც განსაკუთრებით თხილის თემა, რომელიცაც ფაქტობრივად თხილი თავის დროზე სასაცილოდ არ ყოფნიდა ვიღაცას და დღეს არის საექსპორტო ათეულში შედის, ხო? კი, და ისე რომ კიდე ინვესტიციები მოდის ამ თვალსაზრისით. ინვესტიციები მოდის ამ ფორუმის ფარგლებში, ახლა ეგ უკვე ამ შემთხვევაში მე შემიძლია გავაჟღერო კიდეც, ჩემი მოწვევით ჩამოვიდნენ ისინი საქართველოში, არა უკვე შორეული აზიიდან, არამედ თურქეთიდან. და მათი ინტერესი არის, რა თქმა უნდა, რომ განახორციელონ ინვესტიცია, ვინაიდან თურქეთში ეს კომპანია არის, რომელიც შედის სამეულში პრაქტიკულად, მსხვილი ექსპორტერებისა, მაგრამ მათ იციან, რომ დღეს თუ საქართველო თქვა მე-6-ე, მე-7-ე, მე-8-ე ადგილზეა, ძალიან მალე შეიძლება მეორე ადგილზე გავიდეს. ინვესტიციები ბევრი ხორციელდება ამ მიმართულებით და ინტერესით შესაბამისად არკლებულობს. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს უკვე გვექნება კონკრეტულად შეხვედრა სოფლის მეურნეობის სამინისტროში, რომ განისაზღვროს კონკრეტული გეგმა და მათი მოქმედებებისა უახლოეს რამოდენიმე თვის განმავლობაში. Ну, ძალიან კარგი, უკვე თურქები ჩემოდიან საქართველოში ამ თუმცა თურქეთი თურქები დიდი ხანია საქართველოში ჩემოდიან, იგივე სამკერვალო ბიზნესი თუ რაღაც გვაქვს პერსპექტივა რომ რაღაც განვითარდეს ამ თვალსაზრისითაც. Ну, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდია, თუმცა ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ბევრი რაღაცა განაპირობებს, ასე ვთქვათ, ბევრი ფაქტორი განაპირობებს, იგივე სამკერვალო თქვენ ახსენეთ, ხო, წარმოება. ჩვენ უფრო შეღავათიანი პირობების შეთავაზება შეგვიძლია უკვე დღევანდელ პირობებში, ვიდრე ვთქვათ იგივე საწარმოები, რომელიც მათ აქვთ კლასტერები თურქეთში. ანუ აქ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რა თქმა უნდა, არის ელექტროენერგიის სიაფე. შედარებით ისე, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია მუშახელის რაღაც პერიოდში შედარებით ჩვენ უფრო რაღაც პერიოდის განმავლობაში უფრო იაფი ვიქნებით. მე რა თქმა უნდა ხდება ისე ბალანსდება ეს, მაგრამ ყოველთვის რაღაც უპირატესობას ეძებს ინვესტორი და ამ შემთხვევაში ერთიც და მეორეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ფაქტორია. გარკვეული ინვესტიციები იგეგმება აგრეთვე ისეთ დარგებში, სადაც ელექტროენერგიის მოხმარება დიდია. შესაბამისად იმ მედლეულების საფუძველზე, რომელიც საქართველოში საერთოდ არსებობს და მოხდება მისი შემოტანა უცხოეთიდან და შესაბამისად გადამუშავება პროდუქციის მიღება და გატანა. ანუ ელექტროენერგიის შედარებით სიაფე ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან და პირველ რიგში დღეს თურქეთია და ევროპა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ფაქტორია იმისა, რომ აქ საწარმო გაიმართოს. სხვა უპირატესობებში რა სიტყვა, მაგალითად როცა საუბარია ცალკეული ბიზნესების განვითარებაზე, ქართველები ამბობენ, რომ აი რაღაცა ფინანსებთან დაკავშირებით და ძვირია ფული. და ამიტომ გვინდა რომ შემოვიდეს ინვესტიცია, ასე ვთქვა. ხო, ну შეიძლება დღეს ადგილზე რესურს შედარებით საფინანსო იყოს, შედარებით ძვირი, თუმცა თუ შევხედავთ დინამიკას, ის იაფდება თან. იაფდება და რო ავიღოთ ჩვენი მეზობელი ქვეყნები, რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს ფული საქართველოში და კრედიტი უფრო იაფია ვიდრე თურქეთში. მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ აი ამ ფორუმის მომზადებაში თქვათ მონაწილეობს აზიის განვითარების ბანკი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი დონორი არის ბოლო წლების განმავლობაში და ისინი დონორები არ გულისხმობ, მხოლოდ ისინი უსასყიდლოდ იძლევოდნენ ფულს, მაგრამ ჩვენ იქედან მოვიზიდავთ კრედიტებს ბევრი ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, მაგრამ მათი ინტერესი არის, რომ მათ უკვე ჩადონ, ასე ვთქვათ, განახორციელონ დაკრედიტება კერძო პროექტების. ნებისმიერი, ეს არის პრაქტიკულად ანალოგი ევროპული ბანკისა, EBRD-სა, იგივე პრინციპით მუშაობს და მათ პორტფელში მათ უნდათ რომ უფრო მეტი წილი, რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში იყოს კერძო ინვესტიციები და ეს არის ერთ-ერთი წყარო იაფი სესხისა ქართული კომპანიებისთვის. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია. და ასევე ერთ-ერთი მიმართულება, რომელზეც ამ ბოლო პერიოდში საქართველოს მთავრობა მუშაობს, ეს არის გარკვეული უძრავი ქონების ბაზრის განვითარება და ამ თვალსაზრისით საპარტნიორო ფონდმა და თავრობამ შეუკვეთა ერთობლივად კვლევაც, ალბათ საქსკურში იქნებით. და თოლსაც ძალიან საინტერესოა იგივე ეს ამ კვლევის კონტექსტში, თქვათ, იგივე ტურიზმის განვითარება. საერთოდ მაკროი ძალიან სერიოზული კონკურენცია არის. ახლა გუშინ უსმენდი მე, რომ საბერძნეთის პარლამენტი პრაქტიკულად უკვე
მომოალ კვირას კენჩუყრის სერიოზულ ცვლილებას კანონმდებლობაში, რომელიც მიცემს საშუალებას თქვათ, რომ ნებისმიერ ინვესტორს, ვინ შეიძენს 250,000 ევროს მინიმალური ზღვარი არის უძრავ ქონებას, აძლევენ მათ მუდმივი ცხოვრების უფლებას 5 წლით და შემდეგ 2 წლის განმავლობაში, ანუ 17 წლის თავზე შესაძლებელია, რომ მიიღოს მოქალაქეობა ნებისმიერმა ინვესტორმა და აი ამ დიდ სიაში, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრების ემატება კიდე ის თუ დაქორწილდება აი ამ პერიოდის განმავლობაში, ისიც, ანუ პორტუგალიას იგივე აქ, მალტას, ანუ ბევრი ქვეყანა ცდილობს დღეს ინვესტიცია უძრავ ქონებაში, აი ამ ასეთი მიმზიდველი პირობებით რაც შეეხება რეზიდენტობას და მოქალაქეობას. ალბათ ჩვენაც უნდა ვიფიქროთ, ეხლა ჩვენ ბოლო პერიოდში გავამკაცრეთ სავიზო რეჟიმი საქართველოში, რამაც სერიოზული პრობლემები ძალიან ბევრ ბიზნეს შეუქმნა საქართველოში. აუცილებლად უნდა შეიცვალოს, რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაც რეგულირებას უნდა ექვემდებარებოდეს, მაგრამ უფრო უნდა იყოს ორიენტირებული, ასე ვთქვათ, ინვესტიციების მოზიდვაზე, თუნდაც ამ კუთხითაც. ანუ ჩვენ უნდა უფრო ხელსაყრელი გავხადოთ პირობები, უფრო თვითონ შემოსვლა ქვეყანაში, მით უმეტეს ბიზნესმენისთვის უნდა და ახლა ტურისტისთვის უნდა იყოს გამარტივებული აქ. ნებისმიერი ქვეყანა ამ გზით მიდის საერთოდ. ბატონო, ჩვენ გვაქვს ახლა ძალიან ცოტა დარჩენილი დაახლოებით 2 წუთი და ისევ რომ მთავარ თემას დაუბრუნდეთ ფორუმს და საინვესტიციო მიმზიდველობას საქართველოში და შეიძლება რაღაც არ გითხეთ, მაგრამ თქვენ გინდათ. მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან პირველ რიგში ორგანიზებული ორგანიზაციული კუთხით ფორუმი ძალიან კარგად არის ორგანიზებული. ძალიან კარგი გამოსვლა ჰქონდა პრემიერ-მინისტრს. ყველა გამოსვლელი მე ვამბობ, ამ შემთხვევაში ქართულ ხარეზე იყო ძალიან საინტერესო გამოსვლელები მონაწილეობდა ფორუმში. ფორუმი გრძელდება დღეს ხვალ. და ფიქრობ, რომ კონკრეტული შედეგები, რა თქმა უნდა, ამ ფორუმს ექნება, იმიტომ რომ ბევრი ისეთი ადამიანი და ჩემი ნაცნობი, თქვა, აზიიდან, ვინაც ამ კონკრეტულ ფორუმზე ჩამოსვლა ვერ შეძლო, რა თქმა უნდა, გეგმავს, რომ შემდეგ აუცილებლად ჩამოვიდეს საქართველოში და გაიცნოს ჩვენ შესაძლებლობებს, ამიტომ აუცილებლად ამ ფორუმ შედეგი ექნება. მთავარი არის, რომ შემდეგ ეს ფორუმი, ასე ვთქვათ, გაგრძელდეს და არ იყოს მხოლოდ ერთწლიანი ღონისძიება, ანუ ამას შეირდება თანმიმდევრული მუშაობა და ფორუმისთან ფორუმამდე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. ფორუმიდან ფორუმამდე არის აუცილებელი მუშაობა. მუშაობა კონკრეტულად და მოახდინოთ უნდა, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება ჩვენი ქვეყნის შესაძლებლობებზე. ძალიან ბევრი ნამდვილად და დიდი პოტენციალი გააჩნია ჩვენს ქვეყანას, რომლის გამოყენება აუცილებელია და ბევრი დროც არ არის დარჩენილი მიმოქმედულობაში. ჩვენ ბევრი კონკურენტი გამოგვიჩნდა შეიძლება ახლო მომავალში, ვისაც იგივე სურვილები ექნება, რომ უფრო მიმზიდველი გახადოს თავისი ეკონომიკა, ვთქვათ, ინვესტიციებისთვის. ამიტომ საქართველო არის ისეთი მიმზიდველი, მაგრამ არის კონკურენტულ გარემოში და შესაბამისად ჩვენ უნდა გავხდეთ მეტად კონკურენტულები ამ ბაზარზე. დიდი მადლობა, ის ხო ჯემალ ინაიშვილი, აზიაწყნარი ოკეანის აუზის საბჭოს სამძელ ბალტების კონფედერაციის პრეზიდენტი. ჩვენ კი ამ დღეს ვასრულებთ გამოშვებას. ერთმანეთს ხვალ შეხვდებით ახალი თემებით, ახალი ისტორიების დროებით.